როგორ უნდა მოხდეს ბუნებრივი რესურსების მართვა წყალშემკრები აუზების მეშვეობით. ამ თემაზე საქართველოს მთავრობის წევრები უცხოელ ექსპერტებთან ერთად მსჯელობენ. საუზო და ბუნებრივი რესურსების მართვა ხელშემწყობი გარემო და მომავალი გეგმები. სწორედ ამ საკითხებს განიხილავენ თბილისში 3 და 4 ივნის დაგეგმილ კონფერენციაზე. რეგიონულ კონფერენციას აზერბაიჯანის სომხეთის წარმომადგენლები ასევე საქართველოში ამერიკის ელჩი ესწრებიან. Ребули ქვეყნები უკვე დიდი ხანია მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ ქვეყნების სტაბილური ეკონომიკური განვითარება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ბუნებრივი რესურსების რაციონალურ გამოყენებაზე. მდინარეთა აუზები ქმნის ბუნებრივ საზღვარს, რომელშიც თავმოყრილია სხვადასხვა ბუნებრივი რესურსი: მიწა, წყალი, ტყეები, უმრავალფეროვნება და იქნება ერთიანი ბუნებრივი სისტემა. ჩვენი სამინისტროს როლი მდგომარეობს იმაში, რომ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელიც ჩვენს დაქვემდებარებაშია, ეტაპობრივად აუმჯობესებს მუნიციპალიტეტებში წყლის მიწოდების საკითხებს და ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი პროექტი და პროგრამა გაგვაჩნია, თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ყველაფერი სხვა უწებებთან ერთად სინქრონიზებულად ტარდებოდეს და ხორციელდებოდეს, რათა უფრო უკეთესად იქნას მართული ის რესურსები, რა რესურსები ქვეყანაში არსებობს. This is an opportunity to საქართველოს მთავრობასთან ურთიერთობის გაღმავების კარგი შესაძლებლობაა. ბუნებრივი რესურსების მდგრადი მართვის დარგში საქართველოს გაუმართლა. ის წყალითა და ბუნებრივი რესურსებით მდიდარია, რომ ამან საუკეთესო შედეგი მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკისა და სოციალურ განვითარებაზე.